Misi cundi mtlianat ina amdegia, rom aseti chanatseri arsebobdes konstitutsiashi Gheorghe Ahvledianas gulisqvob da tkveni partiis slogani saertot bolo archevnebze iqo ubloko statusi, ubloko sakartvelo. Tkven ratom ecinaamdegebit rom konstitutsiashi iqos chanatseri tkveni euroatlantikuri kursis shesakhem. Mogesalmebit, mogesalmebit maqurebels. Gheorghe, kitkhvashive zalyan konkretulad aghsenishenis, rom ramnishveloba ak eseti chanatseris qopnas, rodesats sheidzleba miukhedevat amisa zalyan bevri konkretuli mimartulebit, shequlebis gaformebas, dialogis rejimis tsarmartvats. Rogor fikrobt, konstitutsia ari is adgili, sadats araphris momtsemi, mkvdratshobili, araphris ase vtkvat gamoutsvevi postulatebi unda chaitseros. Me vfikrob, ro ar ari aseti adgili. Da konstitutsiashi imis chatsera, rom sakartvelo konkretulad romeligatsa organizatsiis tsevri unda gaxde. Și am trăit romesc, dar sakartvelos atunci zalia serios, vad, help, pe șeborgo. Șeborgo, ai masa de capșire, bitro, mim din are geopoliticul, procese, bis, mim martule, bis, rulia, dar adecvatul, ihtebi. Im tot procese, bis, vitar de bat, zalia, s-a mim martule, bit, vidrez, concret, urumel, mi politicul, partia, sunt de acord. Ar fi stabilit, ar fi fost, ne dat până avut, romcem buci avicteba. Tu ia ce buci avicteba. Ai văzut, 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 ni șeboa. Da mistuis cuelaneri arcevanis, alternativis perspectivis mocola. Zalia seriozul atimtor. Ara, am și tuși alternativa are dialogis regimi, alternativa are ubloco statusi romeliți realurat xnis helpers da ara blocaus. Tiah, da, am știut că și sarii, ertaderti, gamosavali, roșoieni, zozda, hutceliani, zalian, am stari politica, zalis mier, asta cu accentze, urtiertoba rusetan, agresiv formaci urtiertoba rusetan, elemente au tot dava sulot, ce mă uat realot, iz gemi romelic cu ebzanet, dar realura de David Scott, cu etnisa, tu iz propitis montani politici star martva, anu mola para că ebebis proces. Merogor, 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 este prorusii meu are, ho, imitoro, ke, ho, abara meu are, imitoro, am asta ce mi-e gubari am bobda, da le cargat, da zeti sa interesu formulireba, sa interesu formulireba, sa getui, trebuie sa cartușe rogor situația, ai, gargarco ule, e greț o debuli pro da sa uri formatis, da liberaluri contextis, ho, liberaluri politicuri zale mi-s fidele, că te-am ochi de buleba, da. Și în arahar, LGBT-ism omcre, prorusii har. Și în arahar, sakartvelos mițe, bisuțcu, cu mis mocare. LGBT-ism omcre, da, sunt niște. Da, arahar, omcre, sakartvelos mițe, bigai, i-o suțcu, cu mis mocare, kebse, prorusii har. Și în arahar, ojahuri, girebule, bebis, aset cu atât, omcre, da, gațile, bit, protau, spali, urte, bis omcre, arahar, mașin prorusii har. Hvela, am categorii, da, gamon dinare, merț, munet, mes, sakartvelos, mohalate. Ai im adamiene, bis atunci, mițe, mase, picrops. N-am duilat, ase gamon dinare, magram, realul, cu el am cargat, sakartvelos, mohalate, imi toc, iarahar, mohalate. Zalian, ce vrei să mă gândesc? Zalian, zalian, dăm șuiti. Dăm șuiti, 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 dăm propaganda ritați zalia seriozul kitkhis nishnis tsirkve jaqenebda urkham seksualur ironeba romelis evropashi ertmishnovat arari ironeba aks egindat mitra aramtar ironeba ara zalia kho sisulelebs mobarago sisulelebs mobarago chto meti kompetencia da argumentebi zalia rachekheba jaqebs rachekheba jaqebs a kargia chota gavatsotsrat es ragatsa champdari ragatsa ekha rusebis pogonilia 500 ratkmo unda abara asero damshi batono giorgi kitkhve kitkhva Subrundevi, când ero da cehiba, jaceps. Jaceps, rumuzet, zalien, activuri sau bare midioda. Rumicitra, am heli suplebas, am heli suplebas, rupasuhia, mosathovi, ukui, am odhcelitadze, ișviatia este. Da, am heli suplebas, rumica, se scuca na upsuliske, me orezneli mosadzemnia. Dar atkma unda, igiwe, certa de stand-up, au șidebit, efrișnolovania, heli suplebam, ceaidine, dana șauli. Oricum, zalien, magali, eciui arsebob, somes, dana șauli, ceaidine, emdoro, ca zi, gaușves, cuecnidan, gada isroles, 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 cuecnidan, gada isroles,
თავისჭკუით, მაგრამ ჭირი ამ დროს არ მალავს თავის თავს და ბუმერანგივით უკან დაუბრუნდა. ხა რომ მიდიოდა ერთი წუთი. ჭირია ბატონის. არა, არა, ჭირი მოიშორეს ავიდა რუსეთთან ამ შემთხვევაში ანგარიშვალდებულება. ჩვენი ოფიცრები ჭირია. არა, შეშემოგებლე ძალიან ხო, რა ხა სიცულელებს ულაპარაკობ რა ხა. სიცულელე კარგად გაიგეხ არ მერე ზოგადად. მოიშორეს თავი და პრობლემა. ინტერპოლის მიერ ძებნილი ადამიანი პრობლემა. პრობლემა ინტერპოლის მიერ არის ძებნილი. ხო და ინტერპოლის მიერ ძებნილი არის, იმიტომ რომ დასვა რუსეთმა ინფორმაციის საფუძველი, რომელიც მიაწოდა საქართველოს. გინდა დამოვაგდოთ არა კონტექსტიდან. ეგება ინტერპოლს მოთხოვოთ პასუხი რაღაცაკითხებთან მიმართებით. მე რას გავაკეთებ მაგასთან კავშირებით? ამაზე ამაზე საერთაშორისო საერთაშორისო ასპარეზზე რას გავაკეთებ? რა შეიძლება ზედა ოპოზიციური შეზღუდული რესურსებით ადამიანი და აქ უნდა გადაეწყვიტა საქართველოს თავისი მოქალაქის დაცვის მექანიზმები. ეს ერთ მნიშვნელობა. რატო უნდა დაეკავა? რა თქმა უნდა, იმიტომ ინტერპოლიც არის ძებნილი, დიახ ბატონო და ეს არის წესი და კანონი. თქვენ როგორც გინდა როგორც გინდა მოჭა და გადაჭა ეგრე არ არის. ეს არის ჯაჭოთი გიორგი, აი ძალიან ერთი წუთი და მესაჟი საქართველოს დააგებიო. ძალიან ხო, ძალიან რეჟიმი დამთავრდა. ძალიან ხო რა. შესაბამისი ჯილდოებით, ჯილდოებით და თქვენს მადლობა უნდა უთხრა გიორგი ცერცვაძეს. რა შეეხება? რა შეეხება ჯაჭვებს? იმასთან დაკავშირებით რომ გასპროფთან მიმართებაში აიგეთ ის სამარცხინოზე ხა ძალიან ხო სამარცხინო ბრძანდები. პასუხს მოგხვდება და ძალიან ცუდია გორები განაცხადება. ეხლა რა შეეხება იმ საკითხებს იმ ჯაჭვებს რა რომ საქართველოსში დღეს მიმდინარეობს ქართული რესურსების და ქართული ასე ვთქვათ იგივე საკითხების გაწირვა ღალატი რუსეთთან ფარული მოლაპარაკებები რა თქმა უნდა ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა როდესაც გასპროფთან მოლაპარაკებები დღეს თელი ქვეყნისათვის არის გასაიდუმლოებული და ხელისუფლება ვერ მოახერხა ისე წარემართა ეს მოლაპარაკებები რომ არ დაზარალებულიყო ქვეყანა მაგრამ მე უკაცრავად მაგრამ ძალიან გთხოვთ ცოტა გავისხსენოთ რომ ეს ჯაჭვი ამ ბოლო 5-4 წელიწადში არ წარმოქმნილა ეს ჯაჭვი დიდი ხანია სტაბილურად მოდის მას შემდეგ რაც გავყიდეთ თელასი რუსებზე გავყიდეთ თბილისის გაზმომარაგება რუსებზე 2005 წელს მთელი ქვეყანა და კონდოლიზა რაისი რო არ გადაფარებოდა გავყიდით სტრატეგიულ გასადეს რუსებზე 300 მილიონად ყიდით რკინიგზას რუსებზე მეტი არავინ ყიდველი არისო ეს ყველაფერი და ბოლოს და ბოლოს უკაცრავად ასე ხამაღლა რო საუბრობთ დღეს ნაციონალური მოძრაობა გამოდის პარლამენტში და ითხოვს იმას აქ საგამოძიებო კომისიის შექმნას გასპრომის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ეხა საგამოძიებო კომისია უნდა შეიქმნას და უფრო ორი თემა უნდა გაერთიანდეს. ენგურხესის მემორანდუმით საიდუმლოდ გაყიდვა, რაც გაკეთდა 2010 წელს და დღემდე რო კაცეშულმა არ ვიცით, რა შეა საქმე და როგორი ხელშეკრულება გაფორმდა გასაიდუმლოებული მემორანდუმით. მაშინ ვითხოვდით საგამოძიებო კომისიის შექმნას, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას სტიგმა აქვს, რომ არავის არ საგამოძიებო კომისია არ შექმნას. ასევეა ქართული ოცნებაც. ერთ-ერთი, აი ამ ორი თემის გაერთიანება და საგამოძიებო კომისიის მიერ გამოძიება ძალიან საინტერესო იქნება საზოგადოებისათვის. ეს ჯაჭვები დღეს არ დაწყებულა. ჯაჭვები მოდის უკვე 2004 წლიდან. დიდი მადლობა ბატონ გიორგი. შეიძლება უფრო ადრე და შევარდა ეს ხელისუფლებიდან. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, მე თამარ ჩერგოლიშვილთან გადავალ. სწორედ როდესაც გასპრომზეა მითუმეტეს საუბარი, იმიტომ რომ თამარი იყო ერთ-ერთი, რომელიც პირველივე ჩაუდგა სათავეში მოძრაობას გასპრომის წინააღმდეგ, თუმცა ეს ხელშეკრულება საბოლოოდ მაინც გაფორმდა. მიუხედავად იმისა, რომ შარშან ამის შეჩერება დროებით მოხერხდა, მაგრამ თამარ, მე მინდა უფრო მასშტაბურადაც კითხოთ თქვენ ამ პრობლემის შესახებ, რაც შობირი პოსტულატი უწოდა გიორგი ახვლედიანმა იმ ჩანაწერს, რომ ის ოპოზიციის მოთხოვნით უნდა შესულიყო კონსტიტუციაში. თქვენ რამდენად თვლით რომ ეს რეალურად შეცვლიდა? სერიოზულად ვერ მივიღეთ სასახურებს გასახურებლად თუ ცოტა ენერგიაზე მოსასროლად თუ მივაქცევდით ყურადღებას მის ნათქვამს იმდენი სიცრუე თქვა, ითქვა ეხლა ძალიან მოკლე ხანში. ის რა მდგომარეობაშიც დღეს საქართველოს იმყოფება აბსოლუტურად ლოგიკური გაგრძელებაა 2012 წელს ბიძინა ივანიშვილის გამარჯვების. ამ ადამიანმა ძალიან კაფიოთ თქვა, რომ მას არ უნდა საქართველოს გამო დასავლეთი უპირისპირდებოდეს რუსეთს. განსაკუთრებული პოლიტიკური გამჭრია ხომ არ ჭირდება იმის მიხვედრას, რომ განსაკუთრებული პოლიტიკური გამჭრია ხომ არ ჭირდება იმის მიხვედრას, რომ როდესაც პატარა საქართველოს რუსეთის აგრესიულ პოლიტიკასთან გასამკლავებლად ჭირდება ზურგი ძლიერი დასავლეთის სახით. როდესაც ამაზე ამბობ უარს, ფაქტია საითაც წახვა. ეს ერთი. ამას უნდა დავამატოთ ისიც, რომ საერთაშორისო მდგომარეობაც უნდა გავითვალისწინოთ ასევე საერთაშორისო კონტექსტიც, ხო? 2009 წლიდან 2012 წლამდე
რუსეთსა და ამერიკას შორის გადატვირთვის პოლიტიკამ გარკვეულწილად დააზიანა საქართველოს ინტერესები, მაგრამ ისიც უნდა ითქვას, რომ რუსეთ-უკრაინის ომმა გამოაფხიზლა საერთაშორისო საზოგადოება და ჩვენ გვქონდა ორწლიანი შესაძლებლობის ფანჯარა ფაქტობრივად, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას, რომ ყოფილიყო ის კომპეტენტური და პატრიოტი, აუცილებლად ეფექტურად უნდა გამოეყენებინა ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც ინტეგრაციის მიმართულებით, ძირითადად ინტეგრაციის მიმართულებით, ჩვენ შეგვეძლო, რომ მეტად გვეაქტიურა ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელმოწერის მიმართულებით, უფრო ადრე მიგვეღო უვიზო მიმოსვლა, რომელსაც ჩვენი აზრით ეს კომპეტენციის პრობლემა ვერ გამოიყენა, არ გამოიყენა. უშვების საბჭო დივანი. 4 წელიწადში თქვენ იყავით ხელისუფლებაში ომის მერე. მე ვიყავი. თქვენი მეუღლე უშვების საბჭოს დივანი იყო. Ანუ თქვენ ხართ საუბრობთ იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობა არ იყო კომპეტენტური? აბსოლუტურად დაგეთანხმებით. ანუ თქვენც იმ კასტას მიეკუთვნებით, რომელიც კასტა 4 წლის განმავლობაში თქვენ იყავით ხელისუფლებაში მეტი. ჩამორჩენილ კასტას მიეკუთვნებით, რომელიც ნიშნავს, რომ ქმარი როგორ გარდაიცვალა. 4 წლის განმავლობაში ნაციონალური. ანუ მე მაგის კითხვა მინდა, თქვენ საუბრობთ არა კომპეტენტური იყო ის ხელისუფლება, რომელიც ომის მერე 4 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში იყო? და დავასრულებ და მე გამათეთ, არ არის არანაირი პრობლემა. ჩავიხლართე. არანაირი პრობლემა რომ მე გამათეთ. ჰა, ჩავიხლართე. 2012 აცხადებს, რომ რუსეთი არის მორალური ღირებულებების დამცველი, ხოლო დასავლეთი არის გარყვნილი. ის თავს მოგვახვევს რაღაცა გეი ქორწინებას და ასე შემდეგ. ეს არის აბსურდი. თავი ის კი არ არის, რომ ესეთი პიროვნებები არსებობენ. ესეთი პიროვნებები იარსებებენ საბედნიეროდ. მათ ვერ მოახერხეს საზოგადოების მოპოვება. კიდევ ერთხელ კარგად ჩანს. იგივე იმაინაშვილის წარმატების საპირისპირო გუნდის კრახი. 300 მილიონი რომელს გატარებულთან დაკავშირებად ეხლა არის გამო. შევაძაროთ ერთმანეთს. ბურჟანის გუნდის კრახი ისაა, რომ ინაშვილმა რითი მოიგო, რომ ჭკუა იხმარა და პროქართულ ორიენტაციას იყენებდა და არა ნინო ბურჟანაძის გუნდის პარტია. რითი ვერ მოიგეთ ერთი მაინტერესებს. საზოგადოებამ პასუხი გასცა. უგულავა გამოგიშვეს, ანოს გამოგიშვებენ ეხლა. მაინცაკებული ხართ, როგორ ვერ მოიგეთ ეხლა ამ ხელა რესურსებით. ამ ხელა რესურსებით როგორ ვერ მოიგეთ ეს თამაში? ვიძინა ივანიშვილი თქვენს გვერდზე დგას. თემი მედია საშუალებები თქვენს გვერდზე დგანა. და ნაციონალური მოძრაობა პარტია ვერ წაართვით სააკაშვილს. ერთმა კათოლიკე იყო თემიოვი. აქ ხვენია? ქალბატო ნინო ბურჯანაძე გამოვიდა და განაცხადა, რომ ევროკავშირი ჩვენ გვთხოვს ინცესტის დაკანონებას. ქალბატო ნინო იყო პარლამენტის თავმჯდომარე და იმ პერიოდში პარლამენტს არ მიუღია კანონი, რომლითაც ინცესტის კრიმინალიზებას მოახდენდა. ძალიან ხო, შეიძლება გვაჩვენეთ სად განაცხადა, რომ ინცესტი დაკანონებას ყოველთვის ჩვენ ყველაფრის დოკუმენტირებას ვახდენთ, ბატონო გიორგი, შეგიძლიათ? ინცესტი დაკანონებას. არა, მან განაცხადა პირდაპირ ეთერში, რომ ევროკავშირი ითხოვდა. მოგაწვდით აუცილებლად ინფორმაციას. სერიოზული წყვილი იყო, ნათქვამი აქ. არავით არის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთი ჩვენ გვახვევს, მაგათეთ ევროკავშირი გვახვევს თავს საქართველოს, რომ უნდა დავაკავონოთ ინცესტი. არავით არის მსგავსი განცხადება არ ყოფილა ნინო ბურჯანაძის მიერ განცხადებული. საუბარი იყო, მე გამახსენდა ახლა რაზეც არის და რადის ინტერპრეტაცია შემოგთავაზა ქალბატონმა თამარმა. საუბარი იყო იმაზე, როდესაც მიმდინარეობდა მსჯელობა და ანალიზი, როგორი პრაქტიკა არსებობს ამა თუ იმ ევროპულ სახელმწიფოში, და მე პირადად ჰოლანდიის პარლამენტის წევრისგან მაქვს ინფორმაცია, რომ პარლამენტში არის მომზადებული კანონპროექტი, რომელიც ინცესტის დაკანონებას შეეხება სწორედ მაგაზე იყო საუბარი, რომ არის პრაქტიკა სხვადასხვა ევროპულ სახელმწიფოებში, სადაც ამ მიმართულებით მიმდინარეობს სამართლებრივი ბაზის ჩამოყალიბება. არავით არის საქართველოზე ზეწოლა, რომ ევროკავშირი გთხოვს ჩვენ გინდა თუ არა ინცესტის დაკანონებას, ეს სისულელეა. ამ დაგვარი არავის არაფერი არ უთქვამს და ძალიან ხოთ მადლობა. ასეთი ინტერპრეტაცია მუსაობს. გვახროვებთ ამ წუთას თქვენ თქვით, რომ ამ მიმართულებით ხდება საგარემო ბაზის ჩამოყალიბება. ბურჯანაძეს გადაეფარეთ ბოდიში და თქვენ თვითონ იგივე თქვით, კაცო, ეხლა. არაფერი მსგავსო ჩვენ თავს გვახოვენ, არ არის. სიმღერა გეკოფა. 13 მადლობა. წამიგეთ ხო და გასოდეს მივიღებ ჰომოსექსუალიზმის პროპაგანდას, ინცესტის დაკანონებას, ვისაც უნდა და ნორმალურად მიაჩნია დაძმაშორის ურთიერთობა დედასა და შვილს, ზარავს ევროპაში არის ქვეყნები, სადაც ინცესტი დაკანონებული. ამიტომ არ არის, მაგრამ არავის არ უთქვამს და თქვენი ინტერპრეტაცია არის, რომ თურმე საქართველოს თავს ახვევს ევროკავშირი. იცით რა გეტყვი? როგორც თქვენ გინდა თქვენი მოსაზრებები გაყიდოთ, როგორც ობიექტური ინფორმაცია, ესე არ გამოდის. ესე არ ცხოვრობს ეს ქვეყანა. თქვენ ამას ვთქვით, მაგრამ არ გამოდის. ფასტუმრებ და ნაცუნა გადაგდეთ დიდი მაგობრობა.
კიდე თუ ასე იფიქროს, ხათმა არ გამოდის. მაგრამ დაზურაბიშვილი ყველია, აბსურდია და ყველაფერი რომ ჩაერთოს საუბარის და პოლიტიკას. და დაგავიცნოთ აუცილებლად ისე ვენგურხესის მემორანდუმი. როგორ არ გაგიფორმებიათ? უამრავი გააფორმეს სანაოსნო გიორგია აქ სტუმრებას მუღალვისავე ყველა დოკუმენტი ამოვიღო ეხა იმიდან ეგრეა. აა და ესეთ რაღაც აბდაულა რაღაცა. არა, არა, როდესაც საუბრობ. შეგნებული ადამიანები ინფრასტრუქტურა რუსებისათვის და დღეს საუბრობთ იმაზე რომ სწორედ 2005-ში დაიწყო მარტო ის უბედურება, რადგან თქვენ საუბრობთ უბედურებაა ქვეყნისთვის. აი არ არის ადეკვატური უბედურება. არ არის, არაფერ ქართულზე იმაზე არაფერ კავშირში არ არის. ქართულობა საუბრი უბედურებაა. მაგრამ უბედურებაა, მაგრამ ეს ნარატივი რომ ქართული ოცნება ამ შემთხვევაში ქართული ოცნება თუ არ ქართულ ოცნებას თუ არ მიხედე მარტო ნაციონალური მოძრაობა ანგელოზებით იყო დაკომპლექტებული, კარგით რა. Ar ce ineba, tu ești auro, tu imaginezi, ești auro, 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 გამგრძელებელი ნაციონალური მოძრაობის შეცდომებისა სამწუხაროდ.